Comunicația შეიძლება იყოს ეფექტური, თუკი ეს არის თანასწორ დონეზე მიმდინარე კომუნიკაცია. Გარდა ამისა, არსებობს კომუნიკაცია ზემოდან და კომუნიკაცია ქვემოდან. Კომუნიკაცია ზემოდან, ეს არის კომუნიკაციის ტიპი, როდესაც მოსაუბრე ცდილობს სიტყვების, ტონის, ინტონაციის მეშვეობით უპირატესობას გაუსვას ხაზი. Საკუთარ უპირატესობას იმ ადამიანებზე, რომლებსთანაც აქვს კომუნიკაცია იმ მომენტში. Ეს შეიძლება იყოს გარკვეული სტატუსი, შეიძლება იყოს ფიზიკური სიძლიერე ან სხვა ტიპის უპირატესობა. Ამ დროს ადამიანი თითქოს და უფრო მაღლა აყენებს საკუთარ თავს, საკუთარ პოზიციას, საკუთარ ცოდნას და სხვა ადამიანებს უმნიშვნელოდ განიხილავს. Ხოლო კომუნიკაცია ქვემოდან არის კომუნიკაციის ტიპი, როდესაც ადამიანი ამცირებს საკუთარ მნიშვნელობას და ღირებულებას, მაღლა წევს დანარჩენი ადამიანების სტატუს, პოზიციას, აზრს და ერთგვარი ესეთი მლიქნელური პოზიციიდან მიმდინარეობს კომუნიკაცია. შენ რა თქმა უნდა უკეთი იცი, შენზე ჭკვიანი არავინ არის, მე რა აზრი უნდა გამოვთქვა, როდესაც შენ ხარ ჩემს გვერდით. Არც კომუნიკაცია ზემოდან და არც კომუნიკაცია ქვემოდან არ წარმოადგენს თანასწორ უფლებიან კომუნიკაციას. Რა შეეხება იმას, რომ რა თქმა უნდა ჩვენ სოციუმში ვცხოვრობთ და ამ სოციუმში არის ერთგვარი სხვაობა, არის გარკვეული რაოდენობა ადამიანების, რომლებსაც უფრო მაღალი სტატუსი აქვთ, არიან ადამიანები უფრო დაბალი სტატუსით, რას ნიშნავს კომუნიკაცია თანასწორ დონეზე. ეს არის კომუნიკაცია, როდესაც მე ვხედავ შენში პიროვნებას და მე პატივს ვცემ შენს პიროვნებას და გაჩვენებ შენ, რომ მეც პიროვნება ვარ და მოვითხოვ პატივის ცემას ჩემი პიროვნების. ნახეთ, და აქ უკვე არ აქვს მნიშვნელობა, ვის ელაპარაკებით, ეს არის ბავშვი თქვენი, ხელქვეითი თქვენი, უფროსი. ყველა შემთხვევაში კომუნიკაცია იქნება ეფექტური და კომუნიკაცია იქნება ეკოლოგიური, როგორც თქვენთვის, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვინც თქვენთან აი ამ თანასწორ უფლებიან კომუნიკაციაში იმყოფება. Რა უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ კომუნიკაცია თანასწორუფლებიანი გახდეს? Პირველ რიგში ივარჯიშეთ სხვა ადამიანის ღირებულებების და სხვა ადამიანის პოზიციის გაზიარებაში. ნახეთ, როგორია იმ ადამიანის ღირებულება, რა არის მისი მოტივები, დაინახეთ იმ ადამიანის პიროვნება და პატივი ეცით მის პიროვნებას. Და მხოლოდ ამის შემდეგ შედით კომუნიკაციაში.